ხაზზე თამაშობს აჩი კიკნაველიძე. 1, 2 და 3. წყალტუბო თეგეტა მოტორსის კომპლექსზე ოდნავ დიდია. ყველაზე ღირსშესანიშნავი ადგილია ავტოსადგური, საიდანაც შეგიძლია წახვიდე ქუთაისში და ნახო გელათი, ბაგრატი და დაათვალიერო მაკდონალდს. კარგი! 50 ლარი თქვენია, გილოცავთ. დიდი ხანია გვინდა მაკდონალდსის გახსნა, მაგრამ არ ეტევა. კარგი! კარგია, კარგი. წყალტუბო ერთადერთია მსოფლიოში, სადაც იმაზე მეტი ცნობილი ადამიანი გარდაიცვალა, ვიდრე დაიბადა. ძალიან მაგარი. რა მაგარი. წყალტუბოს საავადმყოფო სეზონში იმაზე მეტი ხალხი ლოცულობს, ვიდრე ეკლესიაში. წვეთ ხო თამაში. გონი უნდა შეწყვიტოს და შენი საქმე ცუდად არის. წყალტუბოში მადონას კონცერტი უნდა გამართულიყო, მაგრამ მადონა გაცივდა და მალვინა მიმღერა. თბილისელი გოგორო გაციებას ქოლდრექსით ებრძვის, წყალტუბელი ხუხავს 100 გრამს და კია ჩიტივი. სურვაში მსოფლიო სამგზის ჩემპიონი წყალტუბოში ღვინოში ჩაახშვეს. წყალტუბოში ნაყიდი შაურმით მარხვას ვერ დაარღვევ. არა, ვერ ვიკავებ, ვიკავებ. მეჭირა,